Chiar temperatura pic smiacte, dar rugor specialiste bec pierde bien ormuz de 8 gradus gadajarbeps. Premierii soriate stot chmetit list dat genile bismiche duit aset gausat listit schi mușau ba recomandire buli araris. Magram rugor sa muchta es recomandatie bi rugor sesim colut kagal zarceba da iseti profesis adamian epsat skivins mzime samușaus asrulebs ormuz de 8 gradus sit schi sa sakmeben. Aset e cartuli realoba. Sa interesuarom hvela da sakmebuli visas dres azris gamut kvot hoved interviuze arda kutahmuta savaraudot სამსახურის დაკარგვის შიშით. Nini Mtoaradzea პირდაპირ ეთერში, Nini, რა მდგომარეობა ამ წუთებში, ქუჩაში იკლო თუ არა უკვე ტემპერატურა მიმედია იკლო. Მიუხედავად იმისა, რომ უკვე საკმაოდ გვიანია, ამ წუთას დედაქალაქში ტემპერატურა 34 გრადუსია. Დღის მაქსიმალური ტემპერატურა კი მეორე ნახევარში 38 გრადუსი დაფიქსირდა. Მიუხედავად მაღალი სიცხეებისა, დედაქალაქის ქუჩებში მაინც ხალხურავლობა და ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას ყველა საჯარო თუ კერძო სტრუქტურა. Მიახლა ხელში მიჭირავს პრემიერ-მინისტრის 2014 წლის 15 იანვრის 79 დადგენილება, რომლის მიხედვითაც სამუშაოები უხეშად რომ ვთქვათ სამ კატეგორიად იყოფა, ეს არის მარტივი საშუალო სირთულის და მძიმე. Როდესაც ტემპერატურა 26 გრადუსს აცდება, ამ შემთხვევაში დამსაქმებული უკვე ვალდებულია, რომ დასაქმებულს შეუქმნას შესაბამისი კონკრეტული პირობები. ხოლო რაც შეეხება ისეთ მაღალ ტემპერატურას, როდესაც 32 გრადუს მიაღწევს თერმომეტრის შკალა, ამ დროს პირველი და მარტივი რიგი სამუშაოები დასაშვებია მხოლოდ, ეს არის საოფისე პირობები, განგიმარტავთ, მხოლოდ 1 საათის განმავლობაში დღის, ხოლო რთული და საშუალო სამუშაოები ამ შემთხვევაში უნდა შეწყდეს. Იმ არსებობს თუ არა საქართველოში დასაქმებულთა ჯგუფი, რომლებმაც სამსახურის ადმინისტრაციას მიმართა სამუშაოს შეწყვეტის ან საათების შემცირების თხოვნით და როგორი ამინდები და რა მდგომარეობა არის მოსალოდნელი მომავალ დღეებში, ამ კითხვით ჩვენ დღეს სინოპტიკოსებს და კომპეტენტურ ორგანოებს მიმართეთ. Sinopticosebis tnobit khol sakartveloshi temperatura 40 gradus gadaajarbebs. Dasavletshi sitskhem piks ushin miaghtsia, aghmosavletshi ki zapkhulis qvelaze tskheli dghe khvalda fiksirdeba. Mashin rodesats termometris shkala 41-sas tsdeba. Rat sheekheba piks aghmosavlet sakartvelosvis aris khval indeli dghe, sadats mosalodnelia 40-dan sheileba 40-sats gadaajarbots zogiert rayonshi, gansakotrebit esakheba kakhet sadats ukve meramdene dghe თუ თელიტვის განმავლობაში ნალექი არ მოდის. 38 გრადუს სიცხეში დღეს შადრევანიც კი გაჩერდა, თუმცა ქვეყანაში ყველა საჯარო და კერძო სტრუქტურა შეუფერხებლად მუშაობს. Ირღვევა თუ არა დასაქმებულთა უფლებები ამ კითხვით ჩვენ საქართველოს პროფკავშირების გაერთიანებას მიმართეთ. გაირკვა, რომ პრემიერ-მინისტრის 2014 წლის 79 დადგენილებით 32 გრადუსზე მაღალ სიცხეში მუშაობა რეკომენდებული არ არის. დოკუმენტის მიხედვით ასეთ პირობებში მძიმე და საშუალო სიმძიმის სამუშაოები უნდა შეჩერდეს. Ჩვენ მიმართავთ მთავრობას, რომ არ შემოიფარგლოს მხოლოდ გაფრთხილებით მოსახლეობის მიმართ და რჩევებით მოსახლეობის მიმართ, რომ აი არ გახვიდეთ მზეზე, მიიღეთ დიდი რაოდენობით წყალი. ეს არ არის პროფესიონალური რჩევა. Პროფესიონალური რჩევა იქნებოდა, თუ კი მინისტრი იქნებოდა ეს, თუ მთავრობის წარმომადგენელი, სხვა წარმომადგენელი მოუწოდებდა ასევე კომპანიების ხელმძღვანელებსაც, როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორში, რომ მათ ემოქმედათ აი 79 დადგენილების ადეკვატურად. 30 გრადუს როცა აღწევს ტემპერატურა, მხოლოდ 1 საათი შეიძლება იმ შენობაში იმუშაოს ადამიანმა. ერთ-ერთი პირველი, ვინც დირექტორთა საბჭოს სამუშაოს დროებით შეწყვეტის თხოვნით მიმართ, არ კინიგზელთა ახალი პროფესიული კავშირია. იმ შემთხვევაში, თუ მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება, ძიმე სამუშაო პირობების გათვალისწინებით რკინიგზელები 19-დან 21 აგვისტომდე სამუშაო საათების შემცირებას და პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ. წარმოიდგინეთ, თქვენ ჩვეულებრივ პირობებში ინტერნეტ ძიმია რკინიგზელზე მუშაობა, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ჩარტერობის ხარჯებს გავარცხა და ეხლა 40 გრადუსზე ზევით მდგომარეობა სიცხეში წარმართული იქნება, ამას აკეთებ. ან მოუწოდეთ ადმინისტრაციას, რომ რაც მოუსმინო რკინიგზელებს, მოუსმინო პროკავშირებს და ერთად ორგანიზებულად მივიღოთ რაიმე ზომები. Ცნობია, დაკმაყოფილდება თუ არა საქართველოს რკინიგზის თანამშრომელთა მოთხოვნები, თუმცა ცნობილია ის რეკომენდაციები, რომლითაც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მოსახლეობას მიმართავს. მიიღონ არჩევნება მეტი რაოდენობით სითხე, რეკომენდირებულია 2-დან 3 ლიტრამდე ყოველდღიურად და განსაკუთრებული სიფრთხილით უნდა იყვნენ მშობლები, რომელთა ყავთ მცირეწლოვანი ბავშვები და საერთოდ მოზარდები, რომ მათ დიდხანს არ დახონ თაკარამზეზე. ამავე დროს განსაკუთრებული სიფრთხილით უნდა იყვნენ ის ადამიანები, ვისაც აქვთ
cronicule, spadascua, cronicule, da, vadă pe vimă. Temperaturi smate, pastandaka, și rebit recomandăție, psaca, îngebo situație, bismar, twist departamentul, scasem. Temurgi, organze, mosahleoba, smoț, odeps, tbilisis, oaze, da, suene, bisas, mașole, bismir, controli, rebat, teritorie, psargas. Tbilisis, oaze, magalitate, timpis, frida, negreț, odebul, central, pliaș, oa controle, trilianat, da, garanti rebuliari, oela, da, suene, beliroic, oela, naierișem, trouas, droulat, ahumov, cuit, da, esga, ketoro, nu midia, nagzalul zonepsi, sadat smartla, sașișia, banauba, ikas, daudi, vartmara, iseti intensivurobit, veroa controle, trogurs, centralul pliași. Uahlas treb și 600 temperatura am ertian ori gradusit iclos, magram sinopticosebis varaudit magali temperatura rogurs, da savletise, ahmo savletsa cartoloși, augustos polom deșenar ciundeba. Საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანებაში აცხადებენ, რომ დღეს მდგომარეობით არსებობს მხოლოდ კანონი, თუმცა რეალურად არ არსებობს მისი აღსრულებელი. აღსრულებლად ისინი მოიაზრებენ სახელმწიფო შრომის ინსპექტორს, რომელიც საქართველოში 2015 წლიდან უნდა მოქმედეს. შესაბამისად, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ამ დროიდან დასაქმებულთა უფლებები შედარებით უკეთ იქნება დაცული. მადლობა ნინი, ნინი მთვარაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.